რა მეორე ფორმა, რა მესამე ფორმა, როგორც დღეს. რაც მე ეხლა ვხედავ, ეხლა მე კალათბურთზე ხო დავდივარ, რაც მე ვუყურებ ადრე ჩვენ დროს ექიმი იყო და მასაჟისტი იყო. მეტი არავინ არ იყო და ერთ პატარა ჩემოდანი იყო წამლები და ქლორეთილი და ეხლა რო შეხედავ ხო, გუნდი რო გამოდის მოედანზე ხო, მე მგონი პერსონალი უფრო მეტია ხო, 12 კაცზე მეტია ვიდრე რიგში რო დგანან ხო, ვიდრე მოთამაშეები. ჩემ დრო რაღაც სასწავლებლებში მეუბნებოდნენ სასტუმროში რომ მიდიან, ერთ სასტუმროშიო ორი ოთახი უნდა იყოს მედიცინის, სულ სავსეა მედიკამენტებით, სულ ჩემ დროს სად იყო ეგეთი რაღაც ხო და ამიტომ სულაკველიძე მართალი იყო. რა ფორმა ფორმას მერე პირიქით ჩვენ თვითონ ვრეცხავდით. ჩვენ ვრეცხავდით იმ ფორმას, კი, ახლა გამახსენდა ვრეცხავდით, რომ მეორე დღეს რაღაცნაირი რომ ფორმა რაღაცა ფორმას რო დაემსგავსოს სუნი რაღაცნაირად, ხო? კი, აქ ვინ გარეცხავს ეხლა? ხო და ნუ ეხლა რა თქმა უნდა 21 საუკუნეა, ჩვენ ვიყავით მე-20 საუკუნე, სხვანაირი დრო იყო, მაგრამ მე არ ვნანავ.